ამისთვის მზად ვართ. Eu tô pronto para isso. შეკვეთილში ციცინათელას განახლებული პარკი იხსნება. ატრაქციონების პარკის განახლებითი სამუშაოები სტარლინგ ჯორჯიამ ჩაატარა. შეიცვალა ციცინათელას კონცეფცია, ტექნიკური ნაწილი, გამრავალფეროვნდა გასართობი სივრცეები. შეცვლილია პარკის სარგებლობის წესებიც და გამკაცრდა პარკის უსაფრთხოების ზომები. ფაქტიურად 20 წლის განმავლობაში პირველად ჩატარდა ასეთი ძირეული ცვლილებები პარკში, რომელიც მომენტალურად თვალშისაცემი არის, მაგრამ პირველი და ყველაზე ამაღელვებელი ჩვენთვის რაც არის ის, რომ 2025 წლის სეზონზე სტარლინგ ჯორჯიას შემოუერთდა და უკვე ჩვენი დიდი ოჯახის ნაწილი არის ციცინათელას პარკი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს 6 საათიდან გაიღება დაიწყება უფრო სწორად ჩვენი ჯადოსნური ზღაპარი. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ყველა ატრაქციონი უფასო იქნება, ასე რომ თუ კი ვინმეს ჯერ კიდევ არ აქვს გადაწყვეტილი დღეს ციცინათელას პარკში მოსვლა 6 საათიდან, ნამდვილად საკმარისი მიზეზია იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს. თვენახევრის წინ სტარლინგ ჯორჯიას გუნდმა შემოიართა ციცინათელას პარკი, რომელიც მდებარეობს შეკვეთილში. თვენახევრის განმავლობაში გუნდმა შეძლო და განაახლა სრულად ფასადის ვიზუალი, დაამატა ფუდკორტები, დაამატა სრულად პარკის ჯებირები, გამწვანება, დაახლოებით 400-მდე გამწვანების მცენარე დაირგა. პარკში სრულად შეიცვალა და გამკაცრდა უსაფრთხოების წესები. იქიდან გამომდინარე, რომ წლევანდელ წელს ატრაქციონების შეცვლა ვერ მოხერხდა მცირე დროიდან გამომდინარე, მაქსიმალურად შევიცადეთ, რომ ატრაქციონების ვიზუალი და დეკორაციები შეგვეცვალა. კურიერი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. დღის ყველა მნიშვნელოვან ამბავს კი გაიცნობით ვებგვერდზე rustavi2.ge. დროებით.